დმანისის მუნიციპალიტეტში მერის მიმდებარე სკვერში განთავსდა საახალწლო სახლები, ფოტოგადასაღების სტენდები და ინსტალაციები. ღონისძიების ფარგლებში საშობაო ბაზრობა გაიხსნა, სადაც ადგილობრივი ნაწარმი და ხელნაკეთი ნივთები გამოიფინა. სანტამ პატარებს საჩუქრები გადასცა აინთო ქალაქის მთავარი ნაძვის ხემ. საახალწლო ღონისძიება კაც კონცერტითა და საზეიმო ფოიერვერკით დასრულდა. ჩვენი პატარებისათვის იყო სხვადასხვა სახის გასართობი ღონისძიებები, საღამოს შესანიშნავი კონცერტი გაიმართა და სწორედ აი ამ შესრულების დროს მოხდა დმანისის მთავარი ნაძვის ანთება. მინდა ყველას მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი, ჩვენს ქვეყანას მშვიდობა და კეთილდღეობა უსურვო. ძალიან ლამაზი აქაური სკვერი, ნაძვის ხე და მგონი რომ ძალიან კარგი კონცერტი ვაჩუქეთ აქაურ მოსახლეობას და რაღაცა დავეხმარეთ იმ განწყობის შექმნაში, რაც აუცილებელია ახალი წლისთვის. დმანისში ჩატარდა ბევრი გასართობი აქტივობები. ძალიან კარგად გავერთე და ყველას ულოცავ ახალ წელს.